ნადამთავრდეს, მაგრამ მაგომიდა ყველასთვის იქნება კარგი. ნადამთავრდება მომიმარი. თუ არ დაიგუბოს არავინი, არ დიდი, არც ქართველი და არც რუსი და არც ომექი და არც უკრაინელი. ჩვენ არ უნდა შეგვხოს. ჩვენ ცოტაერი ვართ და რაც გამიარეთ, საკმარისია ჩვენთვის. რუსეთი არის ოკუპანტებს 200 არას, მაგას. მაგრამ ჩვენი ტერიტორია ხო აქ მიდასებო. მაგრამ უნდა წააგოს რუსეთმა ომი და პუტინმა უნდა წააგოს ომი და დაბრუნდება ჩვენი ტერიტორია უკან. უნდა მოიგოს უკრაინა მომი. ჩემი დასხა გადასახედი არ არსებობს, იმიტომ რომ რუსეთო რა მაგომიც მოიგოს, ხო? წასულია ჩვენისთვის. ყველაფერზე მოქმედებს ომი, რა თქმა უნდა, შვილო, მაგრამ ცოტა ხალხმაც უნდა იაქტიუროს. უკრაინის სასარგებლოს რომ დამთავრდება, ეგ კი ვიცი. მაგენი არიან მართალი ხალხი, ბატონო. ახლა რუსეთის იმპერიის ქვეშ როდემდე უნდა ვიყოთ? რუსეთის მოქმედება, არ ვიცი რა, მსოფლიოში ალბათ ეგ განსაკუთრებული სასწაული და სისასტიკე გამოიჩინა, რომელიც არ ვიცი, არ მისაღები არ არის. ჩვენ როგორ ცხოვრობდით ერთად და როგორ ვიყავით, მიკვირს უბრალოდ რა. უკრაინელი ხალხი მეწოდება. იმიტომ რომ ჩვენ განვიცადეთ თავის დროზე სასწაულად თუდათ მოგვექცნენ. გაგვწირეს რო იყვიან ამ სიტყვის სრული მნიშვნელობა. მე მგონი ყველაზე მთავარი მაინც ის არის, რომ როგორმე რუსეთი დააჩოქოს მსოფლიომ. იმიტომ რომ 140-150 ქვეყანა წინააღმდეგობა ეს შემთხვევითი არ არის. ეს ძალიან დიდი ძალაა. დამძალას ვერ გაექცევა რუსეთი. მე ვფიქრობ, რომ უკრაინამ უნდა გაიმარჯოს. ასე ჯობია ქვეყნისთვის, სოფლიოსთვის, ყველაფრისთვის ასე ჯობია. სოფლიო ბეღელია უკრაინა და თუ კი აღარ იქნება, გულს მიკლავს, როცა ვხედავ, რომ ტანკები დარბიან იმ ხორბლის ხანებში. ჩემი აზრით უკვე შეგვეხო და ეგ არის, გამძვირდა ყველაფერი. ამდენი ტოლვილი შემოვიდა, იმას ხო ცხოვრება უნდა ყველაფერ შეგვეხო და ეგ არის უკვე. ზოგი იქით იწევს, ზოგი აქეთ იწევს, არ არის ერთსულოვნება. უნდა იყოს ერთსულოვნება, რომ კარგად დამთავრდეს ჩვენთვისაც ყველაფერი. ეგ ომი არასოდეს არ დამთავრდება. არ დამთავრდება. არა. ზონის ველია უკრაინა. მან დიდი პოლიტიკა. ხდება მსოფლიოს ხელახალი გადანაწილება, ახალი სტრუქტურა. ეს პირდაპირ კავშირშია ჩვენთან. მარტო საქართველოსთან კი არა, ამიერკავკასიასთან პირდაპირ კავშირშია. შეიძლება რაღაც გარკვეული ეტაპი ომისა დასრულდეს საბრძოლო ვითარებებისა, მაგრამ ეს გაგრძელდება პოლიტიკურ მასშტაბში, ჭრილში. ჩვენზე ექნება 100%-იანი გავლენა, რა თუნდა მაგას ლაპარაკობთ. შვიდობით უკრაინის გამარჯვებით. დასტაბილურდება ყველაფერი.